ორგანიზაციის ბავშვი და გარემოს ასაზრდელები დიდუბის გამგებელთან ირმა ზავრადაშვილთან ერთად ნოდარ დუმბაძის მოზარდმაყურებელთა თეატრში დაესწრა სპექტაკლი „ფიქრია და შვიდი ჯუჯა“. You make me feel so young. You make me feel so spring is sprung. And every time I see you grin, I'm such a happy individual. The moment that you speak,